ცხოვრებაში ერთხელაც რომ მოხვდე ქუთაისში, მთელი სიცოცხლე გაყვება ის სითბო, სილაღე და იუმორი, რომელსაც ქუთათურები გჩუქნიან. Და თუ გსურს ქართველების დადებითი თვისებები ერთად თავმოყრილი იგრძნო, სწორედ ამ სავარდო და სამაისო ქალაქს უნდა ესტუმრო. Da sabamidan is kulturis centria khalaki zveli kolkheti samepo tsodebuli qoveltvis gamovarchev radgan is chemtvis enertia istorit mgidari khalakeb shoris kebuli meore khalaki qvelaze musikaluri ikneboda shedevrebi qovel mkhri unikaluri poeziya mkhatroba sporti da sva mravali yak igeb satavs da es aris qvelaze mtavari bevri itqvis romakebs ra khalakia aseti tuksurs meti gaigo da ekitxe koloritebs manamde daikhmare wikipedian gazeti da sheitsno Tantwini chletar mogitsevs hey shen mudam pirveli umorshits gamorcheuli khar khovel dil italionze shen iskhivebi matpos zis hey karit gadashili sonetebis rveuli khar me khovel twis da qualgan zarmovadken kutais qualaze stumart moqvare khalakis sakartveloshi stumis მიღების კულტურა გვაქვს ქუთათურებს მაღალი გამორჩეულად ვლოცავ ჩემს ქალაქს ადღე გრძელოში გულით რადგან ის არის ყველაზე სუფთა და მართალი მესამე მიყვარს ჩუ მიყვარ მდინარე რიონის თეთრი ხიდიდან ხურება სისხამ ტილი თალიონის იქვე სიყვარულის ბაღში ყოფნა და მასზე ფიქრები კალამით ხელში მის მიმართ მუდამ გულწრფელი ვიქნები ბაგრატის ტაძრის ეზოდან ხელის გულივით მოსჩანს ქალაქი თვით ჰარმონია შეშურდებოდა მოცარც აქ მოღვაწე დიადებს შორის ერთ-ერთი აკაკი მე შვილი ვარ ამ ქალაქის და ვარ ამითამაყი აქ წელიწადის ყველა დრო ჩემთვის გამორჩეულია გასაფხული საფხული შემოდგომა და ზამთარი გვირილებით შემოსილი გარშემო სიყვარულია მე სხვა სამშობლო არ მინდა ჩემი სამშობლო აქ არის ქუთაისო ჩემო შეყოველთვის პირველი ყველასგან გამორჩეული ხარ ქუთაისო ჩემო ყოველ დილ იტალიონზე შენი სხივები მათბოს ზის ქუთაისო ჩემო ჰეი ქარით გადაშლილი სონეტების რვეული ხარ ქუთაისო ჩემო ყოველთვის და ყველგან წარმოვადგენ ქუთაის ქუთაისო ჩემო